ამდენი წელია ცოლქმარია? ცოლკემ, რა ვიცი, მე 15 წელია. Და ერთხელ არ ქონია სექსი. აი, ერთი წამი. მე დაუჯექი ვიფიქრე გუშინ მთელი ღამე იზღამე, როცა სექსი არ ქონდა, ვიფიქრე და აი შეკითხვა მინდა დაგიშვა, სექსი რა არის, იცი? იცი რა არის სექსი? არ ვიცი. 15 წელს მე მეუბნები რომ არის თუ რა არის სექსი. არ აუ ნიკუშ ვიცი, ეგ ის არა რაღაცა წერო. ეხლა ვარ შენ ნიკუშ არ ხო სექსი და როგორც როგიხსენე და ის რა. წერობის სექსზე კი არ გეუბნები, ცოლქმრის სექსზე გეუბნები. არა ბიჭო, მე კომბოსტო წეროები რა. რა რა აი ესე არ ცხვენია 15 წელია სექსის გარეშე ხარ ჩემთან არ ცხვენია? რა სექსი გოგო, ჩამოდი სცენიდან, ე გამატარეთ ერთი. სალამე ჩამო სცენიდან ეხლა. რა სექსზე მე ლაპარაკო გოგო? გაცი ეს კამერა იქით. მადი ამ ლაწერაკო შენო. შე ბიჭო. თქვენ ბიჭო ცოტა აზე მოდი დრეებზე ლაპარაკობთ. სექსი და ისა ბავშვები გიყურებენ აქ. ხელი გაწე ბიჭო. იბრძანდებით ერთ წუთი ვიღებთ რაღაცას. ერთი წუთი, ერთი. შე ბიჭო. ერთი წუთი მომი. დამანებეთ. დაცვას უთხარი რომ გაიყვანოს რა. ხელი გამიშვის. აი ერთი წუთი. სექსი და ისა. გიჟია ვიღაცა. გაიყვანა. ცოტა ავადმყოფი ხარ თეთრო. ავადმყოფი ბებია შენია. ლაწერაკები, სექსი და სექსი ბავშვებთან. პიცა ჩემია. პიცა ჩემიო. აი თავიდან, თავიდან. აბა ტანშით გავახსენოთ. აბციქს სულ თავიდან დავიწყო? შეგვიძლია დავიწყოთ. ტანში? სადარო? ერთი წუთი გაიყვანეთ. აუჩი. შენ ბიჭო. აი და. ხალიკო. ერთი წუთი. ბიჭო, მოდი. ბიჭო. აა, გაუჩი. მოკლაჩი. კაი გეტყვით რა, ჩვენი სურპრიზი იყო. Deja vu, baby. I know you're crazy, and I can say it.